Mogeseam evit ce m-am megoprebot, arosarhis tumrebot, arosarhis gamam cerebom, când vin popevit arosarhse, medat quentet, quentis gaișleba, aici ce ule privi carti, promuseți sa urmagi dat virtua, urmagi mnișnuoba, este tarosi, meure tavisi sa cutare. Da, ce în gaușlit art, ase tema zet aros gașla, uprosuat artis gașla, dao jahebuli kalbat onebistvis, mogalate kmrepse. Vnahot erti, rugor vkhedat chvenam situatsias. Darchit videos bolomde, visats vinc imqopebit ai aset situatsiashi. Kho, mogret mogalate kmrebse gaishleba taro. Da ojakhebuli kalbatonebistvis. Karti gaishleba skemis mikhevdvit 6 pozitsiat. 6 pozitsiat. Aba vnahot. Პირველი, თქვენ და თქვენი მეუღლე. მეორე, მეუღლის გრძნობები თქვენს მიმართ. მესამე, მესამე პიროვნების ჩართულობა. მეოთხე, მეუღლის დაბრუნების პერსპექტივა. მეხუთე, თქვენი ოჯახის მფარველობა, სამყაროს შეწევნა. Მეექვსე, მნიშვნელოვანი ჩანაფიქრის ასრულება. Ეს მნიშვნელოვანი ჩანაფიქრი რა არის თქვენი მხრიდან, გარდა იმისა, რომ მეუღლე ყავთ დასაბრუნებელი, არის ფინანსები, უძრავი ქონება, ჯანმრთელობა. Აი ეს, ესე გამოიყურება ეს ჩვენი სქემა. დავიწყოთ, ხო? Მოკლედ, პირველი, თქვენ და თქვენი მეუღლე. Საუბრობთ რაზე? Საუბრობთ დაოჯახებული ქალბატონებისთვის მოღალატე მეუღლეებზე, მოღალატე ქმრებზე. Თქვენ და თქვენი მეუღლე. Ნახეთ, თქვენი მეუღლე როგორ ჩანს? Აი, ასეთნაირად, მას ხასიათ გაფუჭებული, თითქოს მობეზრდა ეს რაღაცა სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფება. Ოჯახი, ბავშვები, მათი მოვლა, პასუხისმგებლობა, ოჯახის პასუხისმგებლობა, მოკლედ, ბევრი მამაკაცი არ არის მზად. Am ოჯახის პასუხისმგებლობისთვის და შეიძლება იყოს გარბიან. Გარბიან ოჯახებიდან, ან და არიან ოჯახში და სხვასაც იჩენენ, სხვას, ასე ვთქვათ, საყვარელს. Მეუღლის გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ. Მეუღლის გრძნობები. Იცით რა არის? Ამ ადამიანს კი ბატონო, უნდა ოჯახი, მაგრამ აი თვითონ ოჯახის პასუხისმგებლობას გაუდის. Ან და შეიძლება ასე ვთქვათ, ოჯახის პასუხისმგებლობას კი აუდის, ასე თუ ისე, მაგრამ აი ვიღაცა პიროვნებასთანაც არის, რომ აი ეს ყველაფერი ადვილად გადაიტანოს, გესმით? Აი ვიღაცასთან ერთობა. Აბა ვნახოთ ერთი შევეკითხოთ კიდევ ის ვიღაცა და თქვენი მეუღლე. ის ვიღაცა და თქვენი მეუღლე. ოთხიანის თასები, ოთხიანის თასები ჩანს. Ხო, თქვენს მიმართ ცოტა ჩაგედილი აქ ეს ურთიერთობის მეოთხე ენერგეტიკული არხი, აი ფიქრები, ოცნება, ვიზუალიზაციის პრინციპით რაღაცებს ალაგებს გონებაში, შეიძლება ახალ ურთიერთობაზე დაც ოცნებობს, მაგრამ ეს არის ტყუილი. Აბა ვნახოთ მესამე, მესამე პიროვნების ჩართულობა როგორ ჩანს? მესამე პიროვნება, აი ნახეთ, მესამე პიროვნება დასუსტებულია სხვათა შორის, ესე რო ყოფილიყო, ეს არის ენერგიების წაგლეჯვა პირდაპირი მნიშვნელობით. ენერგიების წაგლეჯვა, რომელიც ცდილობს თქვენი მეუღლის, ასე ვთქვათ, მისაკუთრებას. მაგრამ აი ესე არის. არავის არ ჭირდება თქვენი მეუღლე, დროებითია ეს ყველაფერი და დამშვიდით, დაწყნარდით. მეოთხე, მეუღლის დაბრუნების პერსპექტივა. Მეუღლის დაბრუნების პერსპექტივა, ხუთიანის მონეტები ჩანს. Აი ახლა ამ ეტაპზე მეუღლის დაბრუნების პერსპექტივა ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ სიყვარული არ არის, მიზიდულობა არ არის, მუხტი არ არის, ხო გესმით, ინტერესი არ არის თქვენთან. რაღაცა ჩაქრა ეს ინტერესი, ამიტომ ჯობს რომ მიუშვათ ნებაზე და როცა გაუჩნდება ეს ინტერესი თუ მუხტი, ანუ სანამ იქნება იმ მესამე პიროვნებასთან, ხო? Აი ის უნდა მობეზრდეს, რომ მერე დაბრუნდეს თქვენთან, ხო ხვდებით? Ის მესამე პიროვნება უნდა მობეზრდეს თქვენს მეუღლეს, რომ დაბრუნდეს მერე თქვენთან. Რას იზადეს? Უნდა მოითპინოთ ოჯახის გულისთვის, ვერაფერს ვერ იზად.
ძნელია რთული სიტუაცია ნამდვილად. Აი ნახეთ თქვენი მდგომარეობა ასეთი ჩანს. Გეფიქრებათ ამ სიტუაციაზე, როგორ იქნება, რა იქნება. Პირდაპირ აი ავადმყოფურად გეფიქრებათ, რომ მის მაგრამ თუ თქვენი მეუღლე თქვენთან იყოს, თქვენს გვერდით ამ დროს იცით რომ სხვაგან არის. Მეხუთე. Თქვენი ოჯახის ფარველობა სამყაროს შეწევნა ნახოთ. ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები, ეს არის ასეთი სიტუაცია, ხანდახან გონიათ რომ თქვენთვის აღარცალია უფალს. თითქოს გონიათ რომ ზურგი შეგაქციათ, არადა მასი არ არის. Სწორედ ადამიანს როცა უჭირს ყველაზე ახლოს არის უფალი მასთან, ყველაზე ახლოს არის სამყარო მასთან და თქვენ გაგვირდებათ თუ როგორ იქნებით, რანაირად იქნებით. ეხლა თქვენ გადიხართ, თქვენ და თქვენი მეუღლე გადიხართ ურთულეს პერიოდს. Ეს არის გამოცდა თქვენთვის ორივესთვის. Ძნელია, ბევრი შვილები, მათი აღზრდა, მათი პრობლემები, ასე ვთქვათ, მათი გამოკვება, ოჯახის პასუხისმგებლობა, ეს ყველაფერი არის ძალიან დამღლელი. Თუ ადამიანს ნებისყოფა არ აქვს, თუ ოჯახში სიყვარული არ არის ცოლქმარ შორის, ძალიან ძნელია ცოლქმრული უღელის გაწევა, ასე ვთქვათ, ხო? Მოდით ნახოთ ახლა მეექვსე მნიშვნელოვანი ჩანაფიქრის ასრულება. Ფინანსები, უძრავი ქონება, ჯანმრთელობა. Ნახოთ. Მნიშვნელოვანი ჩანაფიქრის ასრულება, ხუთიანის კვერთხები. ხუთიანის კვერთხები აქ ჩანს, ესე იგი თქვენ შორის არის რაღაცა კამათი, არის უთანხმოება თქვენსა და თქვენს მეუღლეს შორის. თქვენსაც იზახით, ის თავისას ამბობს. რაღაცა უთანხმოება გაქვთ იმ დროს, როცა აი ამხელა პრობლემების წინაშე გეხართ. Ara უძრავი ქონება არ გაქვთ. Ჯანმრთელობაც ცოტა ასე თუ ისე შერყეულია. Ოჯახში ხან ერთი ბავშვი ავად, ხან მეორე. Მოდი ფინანსური გაჭირვებაც არის. Აბა ვნახოთ ერთი მეუღლის თანატკომა თქვენს გვერდით. მეუღლის თანატკომა. Ну შუადღის გზა ჩანს, შუადღისას იქნება საუბარი. Მეუღლე, რა თქმა უნდა, ტუზის მონეტები. Რაღაც მომენტში მეუღლე გამოფხიზლდება აუცილებლად გონცმობა და დაგიდგებათ გვერდით. Ამას ყველაფერს გააკეთებს ოჯახის გულისთვის. Ის არ გაწირავს ოჯახს, ოჯახის გვერდით იქნება კრიტიკულ მომენტში. Მოდით ახლა შევეკითხოთ მესამე პიროვნების გასვლა. მესამე პიროვნების გასვლა მიმდინარე წლის ну, მაგალითად სექტემბრამდე. Იმდენარი წლის სექტემბრამდე ვნახოთ მესამე პირის გასვლა. სექტემბრამდე. манипуляция ჩანს. ჯერ კიდევ ამ ადამიანის და სამყარო შეწევნა. სამყარო შეწევნა, რა თქმა უნდა, თქვენთვის. ხოლო ეს манипуляტორი ჩანს ისევ, ოღონდაც როგორ იცი, აი დასუსტებულია, დასუსტებული, სადაც არის გავა. სამიანის მონეტები და სამიანის ყვავები ამოვიდა. Ანუ ნახეთ რა ხდება. სიყვარულის დეფიციტია თქვენსა და თქვენს მეუღლეს შორის. Იყო დრო რომ იყავით ძალიან კარგად, ძალიან მშვიდობიანად, მაგრამ ეხლა არ ვიცი რა გაუკეთეს თუ რა არის, არ ვიცი. Მოკლედ სიყვარულს, ურთიერთობას ემუქრება აი ეს მესამე პიროვნების არსებობა. ამაზე არის საუბარი. ექვსიანის თასები. ექვსიანის თასები. ხო, ექვსიანის თასები, აი ეს სიყვარულის დეფიციტის გადადის წარსულში, ნახეთ. Ანუ აი ეს ურთიერთობა, აი ამ მესამე პირთან ერთად გადადის წარსულში. წარსულზე ვსაუბრობთ ჩვენ. Ანუ რისი თქმა მინდა, რომ უახლოეს თვეებში ეს ადამიანი მოგშორდებათ თქვენ. თქვენს ურთიერთობას ჩამოშორდება ეს ადამიანი. Აბა ვნახოთ შემდეგ გაგრძელება. აი ნახეთ, თქვენი მეუღლე ამოვიდა აქ პაჟის კვერთხები თქვენს გვერდით, სამყარო გიბრუნებთ ამ პიროვნებას, ცხრიანის კვერთხები და სხვათა შორის დარცხვენილი. დარცხვენილი თქვენი მეუღლე ბრუნდება უკან. თქვენი მეუღლე ბრუნდება უკან. ძალიან უძნელდება, ფეხები რჩება უკან, ასე ვთქვათ. აი ორი ადამიანის შეხვედრა ეს ხართ თქვენ. ორი ადამიანის შეხვედრა და ვნახოთ რვიანის თასები. წასული ადამიანის დაბრუნება. წასული ადამიანის დაბრუნება,
და ვნახოთ ახლა როგორ ჩანს თქვენი ურთიერთობა, რამდენად ჩანს აღდგენა, ურთიერთობის აღდგენა. Რამდენად ჩანს ურთიერთობის აღდგენა, ნორმალურად. Normalurat როგორ შეფერის ოჯახს. Დაოჯახებული ქალბატონისთვის იშლება ტარო. Ტარო არა კარტი. Ხო, თქვენ ცოტა არ იყოს ხართ გაბრაზებული, ნაწყენი. Ნაწყენი, ძალიან გულნატკენი. Და და ემზადებით რევანშისთვის, ასე ვთქვათ, სამაგიროს გადახდისთვის. Magram minda girchiot rom samagiros gadaxtaze upro uketesi ikneba uketesi varianti da uketesi nabiji rom tbilat daxvdet tkens meugles da arasodes agar gauxsenot ai misi es sakcieli arasodes rom igivi ar gaimeoros 10-ianis kvertxebi es aris tkveni motpinebit migtseuli gamarchveba da es aris zalyan kargi tkveni diplomatit tkveni chkuagonebit migtseuli gamarchveba ai და სხვათაშორის ამ გამარჯვებასთან ერთად ფინანსური მდგომარეობაც გიუმჯობესდებათ. ოთხიანის თასები, კი ბატონო. თქვენი ფიქრია, თქვენი ნერვიულობა წარსულში მიდის. Და ეხლა ვნახოთ უძრავი ქონების ყიდვა. უძრავი ქონების ყიდვა ვნახოთ ღვთის შეწევნით. ღვთის შეწევნით ვნახოთ უძრავი ქონების ყიდვა. 6-იანის მონეტები ჩანს, ფინანსური კეთილდღეობა, ფინანსური შეწევნა. Აი კიდევ ამოვიდა 10-იანის კვერთხები, ეს არის ფინანსური შეწევნა და ჩანაფიქრთან დაკავშირებით, უძრავ ქონებასთან დაკავშირებით არის დიდი დახმარება. 4-იანის მონეტები. და კვერთხების 2-იანი. ხო. Perspectiva, მომავლის პერსპექტივა არის ფრიად კარგი. Და ჩემო კარგო. Რვიანის თასებით ჩანს თქვენ ერთად, აი თქვენ ერთად უკვე რაღაცა ლაგდება ეს ურთიერთობა, შვიდდება, წესრიგდება და 9-იანის მონეტები. აი მშვენიერი კარგი, მატერიალური კეთილდღეობა. Moklet, ესე იგი, ოჯახის მფარველობა და ბოლოს, თქვენი ოჯახის მფარველობა სამყაროს მხრიდან, ნახოთ როგორი იქნება. Ეს არის მთავარი. Თქვენი ოჯახის მფარველობა სამყაროს მხრიდან როგორი იქნება? 3-იანის კვერთხები ამოვიდა, ეს არის წარმატების კენსლა. Რაღაცა გზები იხსნება თქვენთვის. Სუწითელი კარტები ამოდის. Აი თქვენ და თქვენი მეუღლე. Ერთმანეთის გვერდით, აი ესე. Და 3-იანის კვერთხები, თქვენ ერთად გადიხართ აი ამ გზაზე. Ეს არის წარმატების გზა. Ეს არის წარმატების გზა, მომავლის მშვიდობიანი გზა. Და ნახოთ თქვენ ერთად ბედნიერად პერსპექტივა, ბედნიერების პერსპექტივა, აი თქვენ ორნი ერთად. Უსასრულოდ სიცოცხლის ბოლომდე. Თქვენ ერთად იქნებით სიცოცხლის ბოლომდე. Ანუ რაც ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში, ეს უნდა მიიღოთ როგორც აი როგორ გითხრათ, თქვენი ქმარის, თქვენი ქმრის, თქვენი მეუღლის განტვირთვა რა. აი ესე მიიღეთ და ნუ განერვიულდებით. Მიუშვით ნებაზე. ნებაზე მიუშვით, ის უკან დაბრუნდება, არსად არ მიდის. აი ასეთი პასუხი იყო თქვენთვის, ჩემო კარგო. ეს იყო საჯარო გაშლა. Da, ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Და ხოლო რაც შეეხება ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577383. ვიმეორებ 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.